წამომყევი, დღეს გიმასპინძლებ ბინაში, რომელიც მდებარეობს ბაგებში. ეს არის დიდი მისაღები სივრცე, იზოლირებული და მინდა დავაკვირდეთ ავეჯს, ასევე გათბობის სისტემას და გვაქვს აივანი კონკრეტულად ამ მხოლოდ და მხოლოდ ამ მისაღებისთვის. საძინებლებს აქვთ უკვე იზოლირებული. ჩანს ასევე ქალაქის ხედი, ასევე სასაფლაო ნაწილობრივ, თუმცა ის არ არის ფუნქციური. რაც შეეხება ამ ოთახს, ეს არის იზოლირებული სამზარეულო. ნახეთ, აივნიდან კარგად შეგვიძლია აღვიქვათ ლოკაცია, ეს არის ყველაზე მარტივი გადასაადგილებელი, რადგან ახლოს არის ვაკის და საბურთალოს დამაკავშირებელ ყველაზე პრაქტიკულ ხიდთან, ჩემი აზრით. იატაკზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება, ხოლო დანარჩენი დეტალები შეგვიძლია აქეთ ვნახოთ. ორი საძინებელი, ორი სველი წერტილი, ასევე საგარდირობე სივრცე. შემოსასვლელში პირდაპირ გვაქვს სველი წერტილი მხოლოდ და მხოლოდ სტუმრებისთვის. მეორე სველი წერტილი კი ძალიან პრაქტიკულად საძინებლებთან არის გადანაწილებული, სადაც გვაქვს საშხაბე. ეს არის ბავშვის ოთახი, თავისი აივნით და კარადები არის იმდენად ტევადი, რომ იშვიათად მოხდება ესეთი გონივრული გადაწყვეტილება სახლში. კარზეც გავამახვილებდი ყურადღებას, არის მასიური ხე. ამ საძინებელში კი გვხვდება როგორც აივანი ამ მხარეს, ასევე მეორე მხარეს ფრანგული პატარა აივანი, თუმცა გასვლა შესაძლებელია, ეს კი საგარდირობე სივრცე. აქეთაც ეს უბრალოდ კედელი არ გეგონოთ, ისევ და ისევ სათავსოა და ვთვლი, რომ ამ სახლში ყველაზე კარგად არის ეს გადანაწილებული. ეს უძრავი ქონება იყიდება 120 კვადრატული მეტრი, მდებარეობს მერვე სართულზე. თქვენ კი უბრალოდ უნდა მომწეროთ პირად შეტყობინებებში და ერთად ჩავნიშნოთ ვიზიტი აქ. დროებით!